ახ ჩემი ახ ფეხი, აუ საიდან მოვდივარ ჩემი იქიდან რამდენი ვიარე? აუ ვიღაც ყრის ხო არ მოვწიო თუ ჩემ რას ეწევი ამ უდაბნოში, ბლა. ახ ჩემი, ახ ფეხი ბიჭო როგორ შია? აუ ჩემი. აუ ეს ვინები არიან ბიჭო? აუ მე მგონია არა ბიჭო რა ადამიანი, აი ის ადამიანია. ის მე არა ძმა. გთხოვთ არ დამატოთ. ფეხი მაქვს მოტეხილი მე მგონი. ახ, გადი. არა, ნუ მიტყავს ძმა, ადამიანი ვარ, არაფერი არ მჭირს ძმა. გთხოვ რა არ დამარტყა. რობოტი არა ვარ ძმა, რობოტი რა რობოტი? არა ძმა, რა რობოტი. აი, გაჩედი. მე წავიდე. აუ, მტკივა ძმა, საჭმელი რამე მომეც. აა, მოკვდები. არა, ერთი გული ვარ. ვაიმე. აი, არ დამატყა, შია. ვაიმე, აუ, ძალიან ცოტა მაქვს ის. ახ, მადლობა. კეთილები ყოფ. რა იყო ძმა? ხო, მომეცი. ბიჭო, არ დამარტყათ რა, მე შინია თქვენი. აა, ამდენი არ მინდა, არა. ო, მადლობა. ახლა ის ხორი წამართვა იმას საჭმელს. ახ, მადლობა. აი, ორ წამ შია რა ძალიან შია. აი. ახ, შენ კაქტუსი ხარ ძმა, თუ იყარა. აუ, კაი. ახ, ფეხი მკივა მაცალე რა. აუ, მომაწექი, ო, მადლობა. ო, მიდი. ორ წამ შეჭამა, თორე მტკივა ცოტა ძალიან. ახ. რა არის კაი შენ? აა, ბიჭო, მტკივა ფეხი დროზე კი არა. ახ. აუ, ნუ მიყავდე, დაგჭირით ყველა ჩემი მოვიხოდო. აუ! რამე უთხარი, რა, ბრავო, სპაიკ, რამე. სპაიკი ქვია იმედია თუ კაქტუსა რა უნდა ერქვა სხვა. არ მინდა. ეს რა არის, ბაზაა თქვენი? აი! ბიჭო, ნუ მიყავ, გადი. აქ განკითხვის ოთახი გაქვს და თემები ჩემი? აუ, ეგ იქნება რა. რა არის, კაი, მარიხუანა ძმა. აუ ეს გააგდით ვინ არის? მთავარს მალაპარაკეთ ბიჭო, გაეწუწეთ იქ. ხო, გისვენთ აბა. მიხარ ძმა, შენ ამიხსენ კაქტუს რატო ველაპარაკები ვინ ახარ ბრატ? მე ძმა, მე და ჩემი ძმაკაცი ბიჭოქში მოკლე ისტორიას მოგწონთ. წამოქვე ჩავიდეთ რაღაც ჩასასვლელი და თორე იქ შემოვლენ ის ტბილები არიან. წამო გამოვყერ. ვახ, უისაძინებელი ყოფილა ის. აქ დავიჯერე. ნახე. ტიკტოკში ერთი დღე იყო რა და აქ გემით მომწვევ მე ხა მდიდარი შვილი და მდიდარი მამიშვილი ვარ ბრატ, ეს ზმაზე არ მეტყობა, აი მე ლამაზი ვარ ჩემი, კაი ტიპი ვარ რა, კრემებს ვისვავ და რაღაცებს ხო, კაი ამას აღარ ვახსენებ ყურადღებას. ხო და მე და ჩემი ორი ძმაკაცი ვიყავით რა და შეიძლება რომელიმე ერთი ტიპი უეჭველი გადარჩენილია, იმედი მაქვს რომ გადარჩენილია, იმიტომ რომ ერთად გამოგვიყა ნაპირზე რა და მესამე არ მახსოვს. და იმან მთხოვა რომ დამელოდეო რა და საჭმელიც არ მქონდა, ბოლო საჭმელი მქონდა და ნუ ბოდიში მოხდი ვერ გაუნაწილე, ფეხზე მებღავიჭებოდა, მაგრამ მეთქი წამოვანთო ხო, მაგრამ მერე უფრო დავიღლებოდი. ასე რომ მე ცოცხალი გადავარჩენილიყავი, წამოვიდი და შეიძლება ვინმე მოვიდეს რა. და რავი რა, ეგ შეიძლება ერთი ტიპი კიდე ჩემნაირი მოვიდეს. სახელი მე ცოტნე მქვია. იმას ერქვა მე მგონი ნუგზარა, არა ნუგზარა არა, ვაფშე ტვინის შეტოვა დავიმართა მე მგონი. გვარი ბრატ. გვარი არ მინდა რომ დავასახელო ძმაო, რამე ის კომპლექსი მაქვს ჩემ გვარზე. ამიგე ბრატ. ასაკი ძმა, 13 ბრატ, ან პრობლემა გაქვს? მილიონერი შვილი ვარ ხო ძმაო. აი რა კითხვებს ძმა, ზაღლი არ მყავდა. რა დაკითხვა მომიწყეს ძმა. ჩემი სახელი უნდა იკითხო მე. ახ მოწიოთო ვიყვერი. მე თუ ის ანუ სად გავყავდი ჩემი საშუალო ძმა. აუ რა, აი რა კითხვებს ეს ვერ არის ჩემი. რატომ მაცინე? აი კივა და თან მაცინე. შემსვლელი ვისი? აუ გაიწი უკაცრავად რა. ლაპარაკობა, გვესაუბრები ადამიანს, ხო? მოდი, გაგიხედავ. ჩემ ახლა წასმულ კრემზე. აუ კრემები მაქვს წასმული შენ ხელა. აუ ბიჭო, უმეტყა. ვაიმე, ჩემი საჭმელი. ო, კაროჩე ბრა, დავაი ისე. გეშენსლელი ვარ, აჰა. იმიტომ რომ რავი, იმდენი თავი დავინახე, რომ მოდიოდი, გეტყობაში მსვლელო ხარ, იმიტომ რომ რავი, ბევრი უნდა იყოთ ალბათ, დიდი ალბათობით. აუ, ფეხი მტკვა და რამე წყალიანი რამე არ გაქვს, რომ მოვიშა. არმორი რა არის? შენ რაც გაცვია? ეგ ვაფშე შენი რა ხარ ერთი მაინტერესებს. მაგრამ მერე ვანახე. ესე ვეჩხუბ. რა? მე საჩხუბი ვიწე? ვა, ის ვინ, შენ მომიხვდა ძმა, გამიქნია ხელი. ვახ, დუელები, ოპა, კაია დუელები, ბრატ. აუ, გაიწიე, ნუ ძალიან ახლოს გახარ, მეშინია. შოუდაუნი რა არის? დუელი ვისაც არის, მაგრამ შოუდაუნი რა არის? ხო. აი ბრატ, დავაი. კაი, წავიდე ხა მე? აუ, ის რა ქვია, წყალი რამე არ გაქვს, მაგრამ უდაბნოს წყალს რა. აუ ბიჭო, გაითრიე საქმე, ცოტა ხანი მიქნები. სახლის მერე იმედია ეს სახლი მე მექნება. ცოტა ხანი ვიყო, აი ბრატ. იმედია, აუ. აუ ჩემი კაი, თან მოვედი, შენ კაი მადლობა. ფულს ცოტას ვერ მაჩუქებთ, მაგრამ ფული გააქვთ ვაფშე აქ. რამე ვალუტა გააქვთ თქვენ? უა, პრიმო. ოპა, ოპა, მადლობა ბებე. ბებე, ვაიმე. კაი, არა უშ. ხო. მიტოქში მადლობა. კიდე ცოტა ფული გაქვთ, მეთხოვით. ცოტა ფული მას ეცხრეთ რა ეს. ო, ვაუ, ჯიგარი ხარ პრიმო, მადლობა. მას შევინახო. რამე მაჩუქეთ კიდე რა, ახალი ვარ ბრატ. ცოტნე მქვია რომ რამე დავათვალიეროთ ქალაქს. დავაი ბრატ, წამ. მოდივარ. კაქტუსს მივყვები ხარ ხო ეხა? დავაი ბებე. ისეთ. ვაუ, ეს რა არის? ა ბრონის ფასი? ცოტა მაქვს ფული და ხო არ დავითრიო ე პრიმო მაჩუქა. ლეონი ჰა. ორი წამი დავიანგაიშებ რა თუ მეყოფა. 58 56. ამის ფულ სეტი მჭირდება რა, თუ შეგიძლია რომ მომცე, აი ამის ფულ სეტი. და გადაგიხდი. რამდენი ჯდება? წეს 56 ჯდება ეხლა. კარგით, მე გადავითვლი მანქამდე ფულს. 58 და ზუსტად 7 gold coin-ი ჩემი. რა ქვია? Gold coin-ი. ვა! ფული გადაგიხადოთ, აჰა ბრატ. იზვინი რა ბრატით მოხდა, იმიტომ რომ ჩემი ძმაკაცებთან მიჩვეული ვარ მე ბრატ. ბრატ. ო მადლობა. აუ, ხმალი შვიდა. მაგრამ ხმალი არ მეშვდება ალბათ. ეს რა? აუ, 32 gold coin-ი მეზარე. აუ, ის წერაქვი მინდა, მაგრამ წერაქვი რა შმინდა? მე მგონი მაღარო ახსენა რომელიღაცა იმას ბრაულერმა. აი, იგი, მაღაროს გვაქვს? ე კაი, მაღაროში ადრე მამა ჩემი მუშაობდა რა და მერე გავმდიდრდით რაღაცა ბიზნესები დავიწყეთ და ისა, წერაქვი თუ შეგიძლიათ მომცეთ იქ ალბათ ის ძალიან მაგარი წერაქვია და წერაქვი და მერე ფულს ვიშოვი ცოტა ოდეს ბანკშიც გადამიხდიან. რავი, ცოტა ღარიბი, ღარიბი კი არა, მილიონერი ვიყავ, მაგრამ ეხლა ცოტა გავღარიბდი ხო ხდები. რომ მერე უფრო მაგარი ბრონი დავსწრო. ალბათ როგორც ხედავ, ყველაზე მაგარი ბრონი ესენი გაქვს. ეს ოდნავ ბანძობებია. ვაიმე. რაღაცა ფოტო ამოვაგდე მე მგონი და ჩააყენით რა თუ შეიძლება. ის ფოტო ჩააყენით რა. ფოტო მოვტეხეთ მე მგონი. თუ ჩავაყენო. ოკეი. მაინც წერაქვი რომ დამიგზავნოთ თუ შეგიძლიათ რომელიმე რომ მაჩუქოთ. ვა, პრიმო რა ვახარ. შენ თქვი ხო მე მგონი. მე კიდე რა, ანუ ფული აღარ მაქვს. აუ, პრიმო, ორ წამ გამოვყევი შენ რა, წამ. ორ წამ ეხლა დაბრუნდები. წამ, პრიმო, მოდი. ისა რა ქვია, ცოტა ფულს რა მას ეთქება 32 gold coins. ის, არა, 32 არ მინდა, 25 მინდა. რომ ის ვიყიდო რა. ო, ჯიგარი ხარ, ბრატ. მადლობა. წამ. აი, დავითვე წერაქვი და მოვალ მე. ე, სპაიკ, მოდი. წერაქვი მინდა. ვა, ხური სტაკი მომწვა, ჩემ. წერაქვი მომე რა. წერაქვი და აი ყველაზე კაი წერაქვი მომე 64-ად. დავაი, მოდი. მოდი, აგერ აი, ფული. ფული, მოდი. მოდი ბრატ. აგერ ძმაო ფული. აიღე და წერაქვი დამიცე. ყველაზე მაგარი. აი ისა. ფული. ფული. არ გინდა ძმა? კაი ბრატ. მომხვალ მერე ავიღებ. გადაგელოდები. მოიტანა. კაი ბრატ, რომ მოიტან დამიძახე. მიგელოდები. ისე რა დებილობა ქალაქია ხალხო არა. მაგრამ ის რა არის? ის არის მე მგონი დუელი როგორც ვიცი, იმიტომ რომ ბევრს ხოლმე, აი ის რაღა ჯანდაბა იქით. ისე რამე ფეხბურთი არ გააქვთ, რო ვიყომაროთ მე. რამე UFC, FIFA, ეს ფოტოს ჩავსვას ამის დებილი მოვა. მე კაქტუსი მოვა, ეგა ჩავს. ვახ, ბარო პრიმო. რა ვახარ ბებე, მილიონერი ხარ შენ როგორც გეტყო, იმდენი ფულით დატასავ. რა აუ, აი, ხო, იმედია ჩარჩე. FIFA არ იცი, ეს ჰოპა, ჰოპა, ჰოპ, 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 მოტყო ერთი, მოტყო ორი და გოლ! ეგ არ იცი. ან UFC მაინც არ გააქვთ. ეს აი აგ რა როგორ არ გაქვთ ეს? ჩემი კაია. ესეთი არის UFC, ეგეც მაინც არ გააქვთ. აუ, შენ მაგარი ჩარჩენილები ყოფილან ესენი ბრატ. აუ, მალე სად არის ის კაქტუსი თუ ვიღა ჯანდაბა არის. ე მომიხდა მე მგონი ხო? რას ფიქრობთ ხალხო ე? მოახშენ. რაო? მამი არა პლანო. ის დაბოლილი იყო. ვა, ვა, მაგრამ გამარჯობა, გამარჯობა. ვა, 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 აგერ, აი, ფული გავამართეთ. ვა, GMPKX-ი. აი, მადლობა. ის რომ ანახოთ სად არის მაღარო. ვა, ბოდიში, იზრით. მაღარო რომ ანახოთ შეგიძლია სად არის. აუ, ნელა რა გთხოვთ რა. და საჭმელიც მინდა, მაგრამ საჭმელი არ არის მე მგონი თქვენთან. თქვენ გაქვთ ალბათ მილიონერს მარტო. აი, მოყვებით. ვა, მადლობა. სპაიკი ხარ ხო? თორე ხარ მითხარი სახელი. აა, დავიმახსოვრე. ვაი, აა, ნელა. ნუ მეხები, თორე კივა. ფეხი მაქვს მოტეხილი ისედაც. მოყვები. დიახ. მაგარო მჭირდება რომ ფული გამოვიმუშაო რა. ხო, მერის გარეშე კი არა და შემცვლელის გარეშე ვერ გაგიძლიათ ბიჭო ცოტა ხანია ამ ხელა ქალაქში. ვა, კაზინოს გააქვთ, ჩემი კაი. აქ ფულის მოგება ხო შეიძლება რო რამე. აუ, ჩემი კაი, ვიღაცა მაგ გაშკრესაობს აყვირით ჩემ. ბანკშია ვიღაცა. ეს იქ რა, ის არის ალბათ იდეა ალბათობით მაღარო ხო? ისია შეღუნული კი არა. ეს რა არის? იქ რა არის? აი მე რა ვნახავ მაგას მინერულად. კაი, მადლობა, აქედან მე მივხედავ ჩემთან. თუ შეიძლება დამტოვეთ. დამტოვეთ რა, ნახვამდის. მადლობა. კაი, ეხა აქ მივხედავთ, იმედი არ გაიგებენ. ორ წამ. გისვენ, დაღნიმა. ოი, რა ხსპირის ბიჭო ის ვინ არის ჩემი ფსიქოპატი. თუ რამე გეს ესეთი თავაზიანი ვარ. კაი, მადლობა. შენი კარგი. მალე გაიგებ როგორ. შენი ვა, თავი ავატ. კაი, მადლობა, დამტოვეთ რა. ვა, ჩემი. ვალუტა არ ვიცი, მე წავტეხავ. ამა, ოუ, უკაცრავთ, არ წახვიდე. უკაცრავთ, ის რა ქვია. ეს რა თმინდა, აი მე ეს რაში გამოვიყენებ? რამეში დამეხარება, თუ ფულს ვიშოვი თუ რამეს ბრონებს ვაჩუქებ თუ რა ხდება? სადა? ოკეი, მადლობა, მაგრამ სად? ბანკში? კაი ბრატ. მადლობა, ნახვამდის. დავა, ეხა მოვანგრიო. ოუ, რა ჩქაროტი ყავს ეს? მაგარ, ვაიმე, რაღაცა მოვტეხე. ვაიმე, ეს რა არის? გათხოვრი არა, ფულს გადამახმევინებენ. მოდი ასე ვთქვი, 1-5-5, არა, 1-3 ტაკ ჩემს მოვაგროვებ და ეს ბევრი იტეხება და ამას წას ბევრს მოვაგროვებ. ო, ეს რამდენი იტეხება, ეს მოტეხა. აუ, ჩემ დავიღალე. ფეხი მწვეთან არც წყალი არ აქვს მე. ანუ აუ, ეს რა ჩქაროტი ყავს, ყველაფერი მოტეხა ძმა გვერდში. ჩემი ვიგითხათ რომ მე მქვია ეგ ვაფშე. აუ, იმა გააბაზრა ყველა სანეყა, რომ ემქვია ე. აუ! უკაცრავა, თუ შეიძლება რომ დამტოვოთ, პიდარასტებთან ურთიერთობა არ მაქვს. ნო? აუ. მიშველეთ! პიდარასტი მოვიდა. აა! გოდი, მე გონა ეს კაი კაცი იყო. აი მე პიდარასტი მომზებს, ვახ, წვიმამ დაიწყო. არ მჯერა ბიჭო, მაშინ წვიმამ დაიწყო, უდავნოს კი ვარ. აი მე პიდარასტი მომზებს, მერი, მიშველე. აი, მიშველთ, ვინმე მიშველთ, ხალხო. ვინმე, სად არის ის კაქტუსი ჩემი? კაქტუსი სად წავიდა? ეს ვინ არის? ვეღარ ნახავს ვინმე. გაიარ. აა! მოვიდა. კაი, გადი გამანები ხალხო, ხო? ჩემ ეს მერე კაი გოგოებს გაგიჩნდავ შენ, გევასება გაჩითები. კაიგე? ო, რატო გაჭირდა ე? შოუდაუნი ჯერ არა რა. შოუდაუნი რა არის, მაგრამ მოდი გადაცვლა მინდა ბანკში ჯერჯერობით. გამარჯობა, ბანკში მინდა გადაცვლა. ალბათ ეს ღირს 16 gold coin-ი. გადაცვლა მეზარება და გადაგიხდით რა და მომეცით, ოკეი? გადაცვლა მაგარი მეზარება. აჰა ბრატ, დავაი. მომეფული რამდენი მეკუთვნის. აი ჯერ პიკეკ შევინახავ. გაიცით რა. ხო, დამტოვე ცოტა ხანი. აუ გადი, ხო, კვდები რა. რომ მეხები მე ან ტვინი მე. ვა, ამდენი? ვა, ეხა მაგას მოვიხოდები, ბრატ. კაცო, წავედი. ვა, ეს რა? 3 ომეგა ბოქსი, ის ერთ სტარ პოინტს. 3 სტარ პოინტი უდრის საგზურს ვიკინგ თაუნში. ვიკინგ თაუნი რა არის? თაუნი მე მგონი ქალაქია. გაცუქი ნახევარიო, მადლობა. კაი, ხა წავალ ტიკტოკში. ისევ მერს დაველაპარაკები, მერს კი არა. ნუ მე მგონი დღეს ყველაფერი ის არის, იმიტომ რომ ძალიან ბევრი არ არიან. ვა, კაქტუს სალამი წამომყევი რა. ის ყიდვა მინდა რაღაცეების. წამო, გელოდები. ოპ. ეგ არის. ფულ სეტი მინდა აი ამ არმორის, მთლიანად და ხმალიც მინდა. რამდენი სტაკის იქნება რომ მითხრათ. რაო, მერე ფული გადაიხადეთ. აჰა. აუ, გთხოვთ, უკაცრავად მერი ხო ხარ დროებით. აი ეს გააგდეთ რა. ამის ფულ სეტი მინდა და ვახ. ის ტრიალებს და ხმალიც მინდა. რამდენი სტაკის იქნება სულ რომ მითხრათ, მე მგონი 2 სტაკი და 48 არის მე რო გამოვთვალე. 2 სტაკი და 48. ხო, სწორად გამოვთვალე. აი. აუ, ეს მომაშორეთ, ჩემი ვინ არის? იჰაჰაჰა. ხახო, მე მგონი ცოტა მოვიხოდე ეხა ამ იმაში, რა ქვია, ამ ქალაქში და იმედია ჩემ ძვაკაც მე ვნახავ რა სად. ჯერ რა სახელები ვქვათ? ლეონი, ელ პრიმო. ეუ, ჩემი კაი, ჩვენაირები არიან ესენი, ჩვენს მაგას უსვაუდით რა მაცინებს. 99 მოშორდით. გაეთრიეთ იქით. ეს რა არსება? ვა, ნორმალური ადამიანი გაიჩნდა. მომეცით. მადლობა. და ხმალიც გითხარით. ო, მადლობა. გამოვართვით 2 სტაკი და 48. მოიცადეთ, გადავისვლი ხავე. მოიწუთით 48, ეგ არის. აჰა, გამომართვით. გაეთრიე იქით. კაი. ეხა ამას ორ წამი წახვიდეთ სპაიკ, რაღაცა ჩაბარება მინდა ბრონის და ხო რა, ბრონის ჩაბარება მჭირდება. და თქვენთან ჩავაბარე? ბრონი მინდა, კაი, რამდენ გოლდ ქოინს გადამიხდით აი ამ ბრონში? ოდნავ დაზიანებული არის. მეტი ძალიან დიდ დაზიანებას არ აქვს, როგორც ვიცი. ეს რა არის, მა? 2 სტაკი გადავიხადე იმ ბრონს. კაი ბრატ, კაი ბრატ, გავხდები მე სოდეს მე მერი. კაი ბრატ, კაი. გეუნები ამათ აკლეთ. ბიჭო, შოუდაუნს როდი ჩაატარებთ, ე? რაღაც შოუდაუნი უნდა მასწავლეთ რა არის რა. თამაში მინდა. მეორადია უკვე, მაგარი მეორადია, ხო იცი. აუ დავთვალეთ ეს. ჩემი დავაი, აბა, გავიარ, გავისეირნოთ ბებერ. ეს რა არის? აუ წვიმამ გადაიღოს რა, ბიჭო, რამდენი ხანია წვიმ? შოუდაუნი და წვიმამ გადაიღოს რა. რატო წვიმს რამდენი ხანია? აი შოუდაუნზე. რამე ქალაქია შოუდაუნზე წვიმს? აქით არ წვიმს. აუ, ხარხო. აუ, ამათ მე მგონი მაგარი რაღაცა ვიცი. ამათ ხა ის აქვს დალეული კაიფში არიან. და ვეტყვი რომ მაგარ გოგოებს გაგიჩნდავთქო. და შეიძლება ისიც მომცე ძმა. რა ქვია? ფული მომცე რა და მოგებაც. ისა მოუნახო. ხარხო. ლეონ და პრიმო. თქვენთან მაგარი ამბავი მაქვს, ბიჭობა. მაგარ გოგოებს გაგიჩნდავთ ერთო დღეში რა. ოღონდ ეს რაუნდი მომაგებინეთ, ოღონდ მერმა არ გაიგოს რა, ჩუტად გაიგე. გაიგე ბრატ. მერმა არ გაიგოს და მაგარ გოგოებს გაგიჩნდავთ და ეს რაუნდი მომაგებინეთ. გაიგეთ? დავაი, კაი ბრატ, ორ დღეში დამეკლეთ. და გადანაწილდითო, ბიჭო, მეზიძღებით ყველა. დავაი ბრატ. ოი, ისინი ამოვიღო. დავაი. რამდენ თვალზე იწვრა? დასხეს უკვე? თვლა რატო ვერ დავინახე ჩემი? არა. არ დაწებულა როგორც ჩანს. მოი ფული არ ჩავდო. არა, ეს ადგილი ჩემია. არა, ეს არ მინდა. აი, ეს ადგილი. დავაი. სამ თვლაზე იწყება. გაეცეთ აქედან. დავაი. გრევე, ვეცათ. დიმო, სპაიკი თამაშობს? ეს რა თემაა? მოკვდა, მოყალი, ჩემი კაი. მოდი აქ. მერს ვებრძოლები. მოდი აქ. მოდი ბიჭო, რა, რატო გამირბი ხარ მე რო? ასე ნუბი ხარ? ვაი. დებილი. არ გამომეკიდა. მოკვდა? მერი რატო თამაშობ? მერი მოვყალი. სო გოგოები ჩემზე იყოს, ბიჭო. ჩურჩულები ხარ, გოგოები ჩემზე იყოს, ბებო. გოგოები ჩემზე იყოს, ბებო. ორ დღეში მელოდეთ, ბრატ, მაგარ გოგოებს გაგიჩნდავთ. დავაი. პრიზი! მამე პრიზი. ვაფშე პრიზი რა გაქვთ? ოპა, ეს ის არის? დავაი, გააჯუთ აქედან. წავედი მე. აუ, რა და კაი, დავიკიდოთ. რა დაწეს მართლა კი არ ვაპიებ მას. გნომა მყვები რა. ვიღაც აქ შევა. არა. ვაფშე აგე, ეს ვისი თავი არ. კაი, რა გაიგებენ ახლა მე. ვის თან შევა. დავაი ხარ ჩემთვის თანაცდები. ეს გავხსნა. შიგ ხო არა თამა. ვერ არიან, მაგრამ იგივე ხვალი ბაჭკეს. აი, ამას გავყიდი რო რა. ამას გაბოქშევი. წერ აქვს ხომ აქ რა. აი ესე ვიცი. ამ ხვალსაც გავდებ. ამ მოტეხავ. მერი არ ვარ. შემცვლელია ეგა. კვირაში კვერა. აუ, ვაფშე კაზინო დავინახე იქ. დავიწოვეთ. ახ, მე მგონი მე კარგად მოვიხოდი რა, ჯერჯერობით. ხო და აი ასწორებს რა. იდეა კარგად მიმდინარეობს. აგე კაზინო. კაზინოში ყომარი მინდა, ბრატ, ბრაცი. კაზინოში გოლდკოინი, 20 გოლდკოინი. ვის გადაუხადო? პრიმო, შენ არ გადაიხდი, ჩემი კაი რომ მომკლან. აი შენ იმენა მოკაი, მოკვდი შენ, მოკლა. უკაცრავად. აუ, იქ უნდა ავიდე მან და მაინც და მეტკინა ფეხი მტკივად გვამად არ ისმინდა. ახ, ფუ, რა ზვარს მაძლევს უკვე ფეხში. ჩემი აი. უკაცრავად, კაკუ. ე, ბატონო სპაიკ. ბატონო კაქტუსო, ე, ხო. რა ზეციური და ეს რა ქენით? რა მამა აფრიკა ხართ, უკაცრავად რო გამომყვეთ თუ შეგიძლიათ. ის მჭირდება, რა ქვია. კაზინოში მინდა შესვლა და ყომარბაზობა, რომ მოვიგო რაშვებით. ეს უკაცრავად დადგით ვინმემ რა. თორე გაგიხევთ ამ ქალაქს როგორ აგრევთ, როგორ შეიძლება. კაი, იარე, იორე. ა, ეხა გიტყავ, ჰა, არც ისე ძლიერი ყოფილი ხარ. აა, დებილო შენ. სულ შემი ეს კაქტუსი. კაზინო! დავაი მათ თამაში ჩემი. ამ კაზინოს ერთი დღე იქნება და უეჭველი ვიყიდი ჩემი. 20 გოლდ-ქოინია შესვლა, ბრატ. მოიცა ძმა. ვახ, გადავიცვალა. აჰა, ძმა. 20 გოლდ-ქოინი. დავაი. ეხა ვიყომაროთ, ეს რა არის? 10 გოლდ-ქოინი? ეს რა არის? მოდი ბილიარდ, გაიზ 5 სტაკზე, გინდათ? ხო, დავაი 5 სტაკზე ბილიარდი. დავაი, მაგ მთელი ცხოვრება, ნო, შენ დაგიყარო? აჰა, ძმა. 5 სტაკზე, იმი ვიგებ ჩემი კაი. მთელი ცხოვრება მაგას ვთამაშობ ბილიარდს. დავაი, დავაი. ეს ჩავდე. ეგ არის. აბა რა, ერთი ჩაგიგდე ნუბო. აი თამაშს აზრზია ხარ ჩემი. დავაი, მოდი მეორეს. არა. რა ჯერ ერთი ბიჭო. არ მინდა დასვლა, ერთი ჩაგიგდე უკვე ნუბო. აუ გაიწი ორი წუთი. მიდი. აა დავაი, კაი, მაცა. მიდი, მალე. ხო ვერა. აი ეგრე შე დებილო შენ. არც მინდა კვერცხი. ეხა უყურე, კლასიკას ნახე. ხო, აუ გაიწი ხელს. აბა რა! მე ჩემი გეონები ტვინი ვარ, შე კაქტუსო, შენ ტვინიც კი არ გიდევს თავში. ნუ, ახმაი. ბოლო გადამწყვეტი ძმა. აბა რა! ტიპი რა ნუ, აუ. მოიცა მე ჩააგდე თუ ვერ ჩააგდე, ეგ კარგად ვერ დავინახე. ჩააგდე? ჩააგდე, კაი ბრატ. ეხა ბოლო ძმა, უყურე. აბა რა, აი მინა შე დაუნო არსებობ. დავაი ფული მოიჯვას 10 სტაკი. ორტა მე მგონი ტელეფონზე ვიღაც მირიყავს, ეი. ორტა ვიღაც მირიყავს მე მგონი ტელეფონზე. გაჩი. ფული მოიჯვას მალე. ალო, გისმენთ? ფეხში რატომ მიდო ტელეფონს? ვიხარ? არა, ხადაობ. მიყვარხარ ძმაო, მოდივარ შენთვის. ვახ, ჩემი. აა, ბიჭო, თავარი სად არის? მერო, კერძო, ფუ, რა ვინც ახარ? ჩემი ძმაკაცი გადარჩენილა, აზი ხარ ბრატ, ცოცხალია. ფული მოიჯვას, მალე და იმისთვის მიწავიდე და უნდა მოვიყვანო მერე. მალე ფული მოიჯვას? 10 სტაკი უნდა მოჯვარო რამე. მიდი, ბოლომდე. სო? აა, ვისა. ერთი სტაკი მომე ბრატ. არა, სწორად არის, იზვინი. მადლობა. კაი, წავედი მე. მადლობა, კაზინოში იმენა ხო, რა ფული კეთდება ჩემი. დროებით სახლში მივიდივარ. კაი, მადლობა, ნახვამდი, წავედი. ეგ არის, მივიწავედი ხა ჩემ სახლში ბრატ. მაგრამ სახლი საით მაქვს, კი არ გამახსენდა. ნუ მომყვები რა ცხოვრა. ცოტა ხანი გამანებე თავი. კაი, მიდი მოვალე ხა მალე. კაი, წავედი ხა მე ჩემ სახლში ხარ ხო რა. ვა, ფუ ის იმის მაკაცია. კაი, ეგ არის მივუხმეთ კარი. ეგ არის ხალხო იტოქში, ეს იყო პირველი ეპიზოდი ბრაულერის. მადლობა ვინც უყურეთ და მადლობა, იმედია ისამომეთ ვიდეოთი. გთხოვთ დააჭიროთ ლაიქს და გამოწერეთ ღილაკს. მადლობა და მომავალ შეხვედრამდე. ნახვამდი.